იმ კონვენციო გამოშვება კურსორს ახალ ამბებს სოფო კორტავა წარმოგიდგენთ. როდის აღუდგება ბუნებრივი აირის მიწოდება ქალაქის ცალკეულ უბნებს, რა პრეტენზიები აქვთ ადგილობრივებს სოკარის მისამართით? Ორი დღეა ფოთის უბნების გარკვეულ ნაწილს ბუნებრივი აირი არ მიეწოდება. გაზის გათიშვა გუშინ დღის მეორე ნახევარში მოხდა. მოსახლეობის ნაწილი სოკარს უყურადღებობაში ადანაშაულებს. ჩვენთან საუბარში ისინი ამბობენ, რომ მოსალოდნელი გათიშვის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდათ. Უნდა გაათხილონ, ყველაფერი უნდა გააკეთონ, რაც საჭიროა. Უნდა აფხილებდნენ. უნდა იცოდეს ხალხმა. რა უნდა იცოდეს? რასაპირებენ და რას არა, ხომ უნდა ვიცოდეთ? Უნდა გააფრთხილოს ეტი აუცილებლად წინასწარ 1-2 დღით ადრე, რომ იცოდეს კაცმა იქნება თუ არა გაზი. თქვენთან გაითიშა? კი. იცოდეთ წინასწარ რომ მითიშებოდა? არა, არ ვიცოდი. მესიჯი მოვიდა. ვერ ვიტყვი ყოველს. ნამდვილად მოვიდა მესიჯი. ჩემთან მოვიდა. ყოველთვის მოდის ხოლმე და არ ვიცი ახლა დღეს ვისთან როგორ. თქვენთან გაითიშა? კი, გათიშულია ჩემთან კიდე. იცოდით ამის შესახებ? ამდილით გავიგე, რომ ჩავრთე არ იყო და. წინასწარ იცოდით რომ მითიშებოდა გაზი? არა, არა, არავის არ გაუფრთხილები ვართ. სოკარის სამაგრელო გურიის რეგიონალურ ოფისში მისულ ჩვენს გადამღებ ჯგუფს განუმარტეს, რომ გათიშვა ავარიულ შემთხვევას უკავშირდება. მათი მტკიცებით მოსახლეობის ნაწილის ინფორმირებულობა მოხდა, ნაწილის კი ვერ მოხერხდა. იქ ირწმუნებიან, რომ კომერციულ კომპანიებს შესაბამისი წერილები გაეგზავნათ. ავარიული გამართვა იყო, რა თქმა უნდა, და გაფრთხილება წინასწარ გამორიცხული იყო. ამ შემთხვევაში ჩვენ მაქსიმალურად მოახერხეთ, მაინც უბრალოდ დავდიოდით კომერციულ ოფისებს გავარტყილეთ, რაც შეგვეძლო ქალაქის ხელმძღვანელობას გავარტყილეთ და მოკლედ არ არის ეგ დითხნიან პიცოს და ახლა ორ საათს განმავლობაში მოახერხებთ უკვე დაწყებას ჩართვის მთელი მოსახლეობის. დღის ბოლომდე ჩაერთება ყველა. ის ადამიანები, ვინც ბუნებრივი აირით სარგებლობენ, შესაბამის სამსახურს მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებენ. მოსახლეობის სურვილია კომპანიამ მათ გათიშვის შესახებ ინფორმაცია დროულად მიეწოდოს. რიონის მარცხენა სანაპიროზე 6853 კვადრატულ მეტრზე ბულვარი აშენდება და ამისთვის დაახლოებით 300,000 ლარი დაიხარჯება. აღმაშენებლის ხიდიდან ცოტნეს ხიდამდე მეგრელიშვილის ქუჩის ეს მონაკვეთი ფოთის აკრებულოსთან გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ლუკას 10 წლის ვადით მოვლა პატრონობაში გადაეცა. ახალი ბულვარის მშენებლობა რიონის მარცხენა სანაპიროზე რამდენიმე დღის წინ დაიწყო. ძიმე ტექნიკა ახლა იქ გაწმენდით სამუშაოებს ატარებს. ეს ტერიტორია ქალაქის საკუთრებაა. 10 წლით კი იგი შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ლუკას მოვლა პატრონობაში გადავიდა. აღნიშნულ კომპანიასა და ფოთის მუნიციპალიტეტს შორის მემორანდუმი უკვე გაფორმდა. მის თანახმად ცოტნე დადიანის ძეგლიდან აღმაშენებლის ხიდის ბოლომდე გარე ვაჭრობა იკრძალება. სანაცვლოდ კი ბიზნესმენი ნოდარ კორსანტია თავის ხარჯებით ახალ ბულვარს ააშენებს. როგორც ირკვევა, გაკეთდება პარკი, შეიცვლება განათებების ბოძები, დაიდგმება სკამები და ურნები, მოხდება განაშენიანებაც. აქვე უნდა მოხდეს ურნების, ბოძების, განათებების და ბოლოში პატარა სკვერი მოეწყობა ბავშვებისთვის და ეს იქნება დასასვენებელი ადგილი. რაც შეეხება ჯებირს გადაღმა, ეს არის ეკონომიკის სამინისტროსი, ჩვენ მივმართეთ ეკონომიკის სამინისტროს, რომ ეს ტერიტორიაც გაგვესუფთავებია, რადგან თუ ეს სამუშაო ერთობლივად არ შესრულებოდა, ბულვარი თავის ეფექტს დაკარგავდა. აქედან გამომდინარე, მანაც გამოთქვა მზადყოფნა ჩვენთან თანამშრომლობის, ეს მემორანდუმი შედგა, სამუშაოებიც დაწყებულია. თეობელქანია აცხადებს, რომ ამ პროექტის განხორციელებას ისინი წლებია ელოდებიან. მისი თქმით, ნოდარ კორსანტიამ განაცხადი ამ საკითხზე ფოთის მუნიციპალიტეტში არაერთხელ შეიტანა, თუმცა როგორც ის ამბობს, მას ამ დრომდე მშენებლობის დაწყების ნებართვას არ აძლევდნენ. მიზეზებზე საუბრისას თეობელქანია კონკრეტული პიროვნებების პირად ინტერესებს ასახელებს, თუმცა ვინაობის გამხილისგან დღეს მან თავი შეიკავა. ეს ბულვარი მაინც შედგა და ქალაქში ბიზნესმენი თავისი თანხით გააკეთებს ამ ყველაფერს და გადასცემს ქალაქს საჩუქრად. რაც შეეხება მიწის ნაკვეთს, ის რჩება ქალაქის საკუთრებად. უბრალოდ ეს არის ბატონი ნოდარ კორსანტიას, საჩუქარი ქალაქისადმი ეს ბულვარი. ეს სიძნელეები შეგვიძლია. იყო ძალიან დიდი წინააღმდეგობები, იმიტომ რომ იყო გარკვეული ადამიანების ჯგუფი, რომელსაც არ უნდოდათ ამ ბულვარის გაკეთება. იქიდან გამომდინარე, რომ იკვეთებოდა თავის დროზე მაშინ თავიანთი პირადი ინტერესები და აქედან გამომდინარე არ ჰქონდათ სურვილი, მაგრამ ამ ხელისუფლების ფონზე დავძლიეთ ყველა ეს წინააღმდეგობა და ეს ბულვარიც შედგა. ახალი ბულვარის მშენებლობა სავარაუდოდ მომავალ წელს დასრულდება. პროექტის ავტორები ამბობენ, რომ სამუშაოები ამინდებზეა დამოკიდებული. ფოთელი სტრიტ ვორკაუტერები გადაცემა ნიჭიერის მორიგი ტურისთვის ემზადებიან. საზოგადოებას ისინი აქტიური მხარდაჭერისკენ მოუწოდებენ.
ცივი ამინდების მიუხედავად, ქუჩის ვარჯიშების მიმდევრები ღია ცის ქვეშ ფიზიკურ მომზადებას ყოველდღე გადიან. ჯგუფის წევრები აცხადებენ, რომ მათთვის ქალაქში დარბაზი არ მოიძებნა, თუმცა ეს არ აბრკოლებთ და აქტიურად განაგრძობენ ვარჯიშს. ჯგუფი ვორკაუტი ფოთში 3 წლის წინ შეიქმნა. პირველი წარმატება და პოპულარობა 2013 წელს სატელევიზიო ეთერში გამოჩენას მოყვა. ნიჭიერის ფინალში გასვლის შემდეგ სპორტის ამ სახეობას ფოთში ბევრი მიმდევარი გამოუჩნდა. ჯგუფი ახლა ახალი წევრებითაა დაკომპლექტებული. მას მიშიკო ჟვანი ახელმძღვანელობს. ნიჭიერის წლევანდელ სეზონზე ფოთელმა სტრიტ ვორკაუტელებმა პირველი ეტაპი წარმატებით დაძლეს. ჟიურის შემდეგ ახლა ისინი მაყურებელთა ფართო აუდიტორიის გულის მოგება შეეცდებიან. ამბობენ, რომ ფილარმონიის დისცენაზე ამჯერადაც საინტერესო პროგრამის წარდგენას აპირებენ და გამარჯვებას შეეცდებიან. ვორკაუტი ორი შევდა ახლობით 2 წელზე მეტია. მომწონს ეს მიმდინარეობა და ვაპირებო გავაგრძელო. წლევანდელ ნიჭიერში ვიყავით გამოცდილება, მიიღეთ 4 კი. გადავედით მეორე ტურში, ხა კიდევ ვართ ნახევარფინალში და მომზადებით ნახევარფინალისთვის. წელს ხებულობთ მონაწილეობას კვლავ ნიჭიერში. რაღაც ხარვეზების გამო ეთერში ჩვენი გამოსვლა არ გავიდა, მაგრამ ჩვენ ნახევარფინალში გადავედით, მომზადებით ნახევარფინალისთვის და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წარმატებას მივაღწევთ და ფოთელი მოსახლეობა გვერდით დაგვიდგება. სამწუხაროდ სამთრის პერიოდში სულ გვიწევს ქუჩაში მომზადება, ნიჭიერის ნახევარფინალის და ფინალის ემთხვევა ისეთ პერიოდს, რომ სიცივეებია, მაგრამ ქალაქში ჩვენთვის დარბაზი არ გამოიძებნა, რომ ჩვენ სადმე დარბაზში შევსულიყავით სავარჯიშო და ამიტომ ყოველ წელს გვიწევს, რომ ვივარჯიშოთ თოვლში და წვიმაში ქუჩაში. სამი წელია ვარჯიშობ, გამოცდილება მაქვს და ვაპირებ, რომ გავაგრძელო. ფოთელმა ვორკაუტელებმა ანალოგიურ სატელევიზიო შოუში აზერბაიჯანშიც მიიღეს მონაწილეობა და ჟიურის მოწონება დაიმსახურეს. ჯგუფის წევრები ფოთელებს აქტიური გულშემატკივრობისკენ ნიჭიერის ახალ სეზონზეც მოუწოდებენ. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. აჭარის ბიუჯეტი 18 მილიონით გაიზარდა. ციფრებით მანიპულაცია თუ ეკონომიკური აღმავლობის შედეგი? რეალურად რის ხარჯზე მატულობს რეგიონის შემოსავალი? ვრცლად ჩვენი ბათუმელი კოლეგების სიუჟეტი და შეიტყვით. სადაც 18 მილიონი ლარით და მეტით გაზრდილი არის მომდენო წლის საპროგნოზო მაჩვენებელი საშემოსავლო გადასახადისა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ამაყობს ბიუჯეტში საშემოსავლო გადასახადის ნამატით. გასულწელთან შედარებით საშემოსავლო გადასახადებისგან მიღებული შემოსავალი 18 მილიონი ლარით გაიზარდა. ეს ნიშნავს იმას, რომ აჭარაში არაერთი ახალი ობიექტი შეიქმნა და იმდენად ბევრი სამუშაო ადგილი გაჩნდა, რომ დასაქმებულთა გადასახადები ბიუჯეტის შემოსავლის მთავარი წყაროდ იქცა. ამ კერძო სექტორში ხელფასების ზრდა ნაკლებად სავარაუდო არის, იმიტომ რომ იქ როგორც წესი სტაბილური არის ხელფასი და ვთქვათ ესეთი მატება ყოველწლიური ხელფასის მათ ინტერესებში არ შედის. ამიტომ უნდა ვივარაუდოთ, რომ კერძო სექტორში გაიზარდა დასაქმებული ადამიანების რაოდენობა, ანუ გაჩნდა ახალი სამუშაო ადგილები და ახალი, ესე ვთქვათ, ბიზნეს საქმიანობა დაიწყო აჭარის ტერიტორიაზე. სად შეიქმნა ახალი სამუშაო ადგილები და ვის გაეზარდა ხელფასი? ეს ინფორმაცია არც აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ და არც შემოსავლების სამსახურმა მოგვეწოდა. ხელისუფლება ირწმუნება, რომ ბიზნესი ყვავის, თუმცა სად ამის გამხელა არ სურს. როგორც ახლა ჩვენ გვესმის კომენტარები, მათი მხრიდან საინვესტიციო ბუმია ფაქტიურად რეგიონში და დასაქმება საკმაოდ გაიზარდა. ჩვენ ვითხოვთ ამ ყველაფრის ახსნას, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე რომ არ გამოვიდეს ისე, რომ თითქოს და ფიცი მწამს ბოლო მაკურებს. ეს ცნობილი გამოთქმა, ალბათ ყველასთვის ცნობილია, რა თქმა უნდა, და ეს არ აისახოს ჩვენს რეალობაზე. და ჩვენ ვინტერესდებით, რა არის ის კერძო ახალი კომპანიები, რომლებიც შეიქმნა და რომლებიც ახორციელებენ იმ გრანდიოზულ ეგრეთ წოდებულ პროექტებს. ნებისმიერი შეფასება რომ ავიღოთ და ნებისმიერი წარმატებული ორგანიზაციები, ვთქვათ, იგივე ავიღებს სასტუმრო ბიზნეს თუ ტურისტულ ბიზნეს, შეგიძლიათ ნახოთ იგივე ჰილტონი, იგივე ჰესების მშენებლობა, ეს ორგანიზაციები საშემოსავლო გადასახადს იხდიან ბიუჯეტში და ამაში დასამალი არაფერი არ არის და პირიქით გასასაჯოროებელიც არაფერი არ არის. ქეთა გამომდინარე, თქვენ თუ გამოვითხოთ ოფიციალურად, მე ვამბობ იმას, რომ ოფიციალურად ამ ინფორმაციაზე გამცემი პასუხისგებელი ორგანო არ ვარ ჩვენ ამ შემთხვევაში. ეკონომიკის ექსპერტი ვაჟა ვერულიძე ამბობს, რომ ყოველთვის იქნება ეჭვები ციფრებით მანიპულაციასთან დაკავშირებით, ვიდრე მთავრობა ინფორმაციას არ გაასაჯაროვებს. ქვეყანას აქვს გამოცდილება წარსულიდანაც, მათ შორის ციფრებით მანიპულირების, და ამიტომ ეს შესაძლოა სწორედ წინა საარჩევნო წელს, ვთქვათ, გარკვეულწილად გარკვეული ადამიანების ინტერესებში შედიოდეს, მაგრამ საზოგადოების ინტერესში ეს ნამდვილად არ შედის. საზოგადოება დღეს ბევრად უფრო მომზადებული არის, ბევრად უფრო მაღალია მისი სამოქალაქო ცნობიერება, ვიდრე იყო თუნდაც შარშან. ამიტომ ვფიქრობ, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ინფორმაციის
ესე ვთქვათ, დეტალური მიწოდება, რის ხარჯზე ხდება ამ საშემოსავლო გადასახადის ზრდა, თუ და თუ ადგილი აქვს ეკონომიკურ აღმავლობას, ბუნებრივია ამას ყველა გულწრფელად მიესალმება. წინა წლებთან შედარებით აჭარის ბიუჯეტში საშემოსავლო გადასახადებით მიღებული შემოსავლების დინამიკა მზარდია. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობამ სტიქიი დაზარალებულ და სოციალურ დაუცველ მოსახლეობას სამშენებლო მასალები გადასცა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დღეს აწყურის, ტყემლანის და თისელის მოსახლეობას შეხვდნენ. დახმარების სახით ბლოკი, ცემენტი და თუნუქის ფურცელი სულ 81 დაზარალებულს გადაეცემა. ამისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 29000 ლარამდე გამოიყო. აქედან 8381 ლარი სამშენებლო მასალას სტიქიის შედეგად დაზარალებულებისთვის შეიძინეს. 20000 ლარამდე კი სოციალურად დაუცველებისთვის. სახლი გვაქვს ავარიულ მდგომარეობაში. ყოველი წვიმი დროს ჩამოდიოდა სახლში წყალი. გადავწყვიტე მიმემართა გამგეობისთვის და ასიც მოვიკეცი, დავწერე განცხადება და შემოვიტანე გამგეობაში. ესე დახმარება გაგვიწვია და ცემენტი და სახურავი მოგვივიდა. დღეს ვიყოფებით სოფელი აწყურში, სადაც ხდება სოციალურად დაუცველებისა და სტიქით დაზარალებული მოსახლეობის დახმარება საშენი მასალებით. საშენ მასალებს შედის ცემენტი, სამშენებლო ბლოკი და თუნუქის შიფერი. სულ ეხმარებით მუნიციპალიტეტის მასშტაბის 91 ბენეფიციარს. ახალი გამოცემა აგროთემატიკაზე წიგნის თუ როგორ ვებრძოლოთ ბოსტნეულისა და ბაღჩეული კულტურის დაავადებებს. პრეზენტაცია USAID-ის პროგრამის ექსტენციისა და საკონსულტაციო მომსახურების გაძლიერება საქართველოში ფარგლებში გაიმართა. სოფლის მეურნეობის უწყობაში ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის გამოცემები ფერმერების ცოდნას აამაღლებს. მინისტრის მოადგილემ აგროვიდეო გაკვეთილების მნიშვნელობაზეც ისაუბრა და საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციას მადლობა გადაუხადა. დავით გალეგაშვილი ამბობს, რომ მიმდინარე პროცესში რეგიონული ტელემაუწყებლების როლი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. საქართველოში ექსტენციისა და საკონსულტაციო მომსახურების სისტემის გაუმჯობესებაზე ისაუბრა ბენჯამინ მიულერმა. პროექტის ხელმძღვანელის შეფასებით სოფლის მეურნეობის უწყებას ამხრივ მნიშვნელოვანი წინ სხვა აქვს. პროექტის ექსტენციის სამსახური საქართველოში ბოლო წლებში ნამდვილად ძალიან სწრაფად განვითარდა. თუ შევაგვარებთ სხვა ქვეყნების ისტორიას, ამერიკაში მაგალითად უკვე 100 წელს იწვის ექსტენციის სამსახურის არსებობა. ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ძალიან ბევრი დრო ჭირდება. პრინციპში რეალურად საქართველოში 2014 წლიდან დაიწყო ექსტენციის სამსახურის განვითარება და ჯერ 2016 წელიც არ არის და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის გადადგმული. ამერიკის მთავრობის დახმარებით დაიბეჭდა უნიკალური სახელმძღვანელო, რომელიც ბოსტნეული და ბაღჩეული კულტურების მავნებელ დაავადებებს წინააღმდეგ ბრძოლას ასწავლის ქართულ ფერმერებს. ძალიან დიდი ცოდნა, რომელიც აკლია ჩვენ ფერმერებს, ამ წიგნის საშუალებით მათ მიეცემათ. ფიქრობ, რომ ეს ხელშეუწყობს პროდუქციის ხარისხის და რაოდენობის ზრდაში. რეგიონული მედია უფრო დიდ როლს შეასრულებს ამ საქმეში, ვიდრე ცენტრალური, იმიტომ რომ ყველა რეგიონს თავისი სპეციფიკა გააჩნია და კულტურებიც შესაბამისად უნდა გაშუქდეს იქ, სადაც ამის საჭიროება არსებობს. ეს ცენტრალური ტელევიზია შეიძლება თქვას, ან რადიოთი შეიძლება, მაგრამ მაინც ნაკლებ ეფექტური იქნება. რეგიონული მედია იქნება მთავარი ძალა ამ შემთხვევაში. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.